Barbara, გამარჯობა, რა კარგია რომ მოხვედი. ამეც ერთის სულ მოხს როდეს დავასწრე. ეს არის შენი რეგისტრაციის ნომერი და გისურვებ წარმატებებს. ძალიან დიდი. მე ვარ ბარბარა სამხარაძე, 18 წლის სოფელ ჭაბუკიანიდან. მთელი ბავშვობა გავატარე აქ და როგორც ყველა სტუდენტი და აბიტურიენტი, მეც ესე მოულოდნელად აღმოჩნდი თბილისში. სოფელში როცა ჩამოვდივარ ხოლმე, დედაჩემის ახტაცებით ხვდება ხოლმე. ედი! მოვედი! ბარბარა არის ძალიან ხიარული. გაიგებენ თუ არა ბავშვები ჩამოვიდაო, არც დილის ძილია მაგისთვის, არც სახამოს ძილი. მთელი უბნის ბავშვები სულ ჩვენთან არიან. მეატრება ჩემი ოთახი, სადაც სიმღერებს წერ ხოლმე, ძები მეატრება ჩემი პიანინო. Ну, რომელიც მაქვს აქ ჯერჯერობით და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ კონდეს თბილისშიც. You can ვაიბე ბოდიში. ესე იგი, ესაა ჩემი საყვარელი ხე. ნავის ხე, მე და ეს ხე ვართ ტოლები. მე და ეს ხე ვართ ტოლები. თველ 2019-ს გახსნილად ვაცხადებ ბატონო გიორგი. მოგესალმებით. და ეს არის ბრავალს. მადლობა. თველი ჯერ ადრეა, მაგრამ თქვენთვის ასე გურძენს ყოველთვის დაგვრიფებთ და ყოველთვის შეგხვდებათ. აბა, გინდა გამოვა. კარგია. შარშან პირველად ვიყავი საზღვარგარეთ ბელგიაში ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში. წელსაც იყო მსგავსი პროექტი ესპანეთში და ძალიან გასაკვირი მოვლენ დაფიქსირე და ჩემს ცხოვრებაში საქართველოში არ ვიყავი ზღვაზე ნამყოფი და ჰოპ და აი მეკითხა შე ვიძრე ხ ვიდეო რომ გამოგიგზავნ და შეიძლება მოუკუტე. ახლა დამინახე. ფოტოგენდა პირდაპირ ფოტოშოპ ზღვაზე მოხდი. ბარბარა სამხარაძე და ნიჭიერი, ეს ისეთი ასოთაში თანხმება არის, გერები რომ მაინც გამოკვეთილათ ისმის თურქულის დროზე. და ნიჭიერის გამარჯვებული გახდა ბარბარა სამხარაძე. ჩემი ყველაზე დიდი ოცნება არის რომ ჩემი ხმა საქართველოს გასცდეს და ევროვიზიის წინიდან გავაგონო ხალხს. მოგესალმებით. მე მგონი წარდგენა არ ჭირდება, ყველა ვიცნობთ, ხო? აკაც გასამარჯვებლად მოხვედი, ხო? რატომაც არა ვწდი? ნიჭიერის გამარჯვებული, ხო? როდის იყო? რომელ წელს იყო? 2016 წელს. ძალიან მაგარია. რა შეიცვალა მას მერე? ყველა კონკურსანტი მაინტერესებს ხოლმე, რომ აი კონკურსებს რო იღებენ, მერე რა ხდება? ну პირველ რიგში ყველაფერი რადიკალურად დატრიალდა ჩემს ცხოვრებაში. ვიყავი საზღვარგარეთ პირველად. უი, მოგვიყევი აბა. შარშან ვიყავი ბელგიაში ერთ-ერთი პროექტი, წესაც ვიყავი ესპანეთში და ჩემ და უნებურად აღმოჩნდი ხმელთაშუა ზღვაზე. ვაიმე, მოულოდნელად. მე როგორი იყო? ძალიან საყვარელი. ძალიან შავი ზღვა ხო ქონდა ნანახი? არა, მქონდა ნანახი. აი ეგა საქმე რო არ მქონდა და უცებ ხო და პირდაპირ ხმელთაშუა ზღვიდან როგორც მახსოვს. ეს იგი კახეთიდან პირდაპირ გადაგისროლეს ხმელთაშუა. ლაგოდეხიდან მე მგონია. კი, ქაური ზღვა მაინც განსაკუთრებული ასე. კი და პირველ რიგში ხალხი გავიცანი ძალიან ბევრი ადამიანი, მეგობრები, რომლებიც იქიდანაც მგულშემატკივრობენ ახლა და აღმოვაჩინე რომ ყველა ადამიანი ერთნაირი ფილა და არ აქვს მნიშვნელობა საიდან ხარ წარმოშობილი. რა თქმა უნდა, რა საყვარელი ხარ. ძანერვიულა. აბა გისმენთ. ძა საყვარელი გოგო. აი კომიტაც რომ მოყევთ. Let's get along. According to our soul says, this way is your place to go. 'Cause you're not for the first time.
კონცერტს ესეთი აქტიური, აქტიური, აქტიური გოგო. It's rain a man. Hallelujah, it's rain a man. Ასები ძუმა. ძუმა. აუ, აიქებო, აიქებო, ასები ძუმა რა. ისეთი ცეცხლია რომ კაცების წვიმაც ვერ ჩააქროს. ესე იგი ნამდვილად ვისი ამოვნეთ და ერთ მე მგონი ერთ ცულოვნები ვართ იმაში რომ ნიჭიერი ადამიანი მით უმეტეს ესეთი არტისტული აი რომ იდგეს უკვე რაღაცას ქმნის. მე შეფასების ნაწილში ბარბარეს ვეუბნები მადლობას რომ მოვიდა იმიტომ რომ კონკურსის გამარჯვებულია უფრო რთული ახალ კონკურსში მონაწილეობის მიღება ხოლმე თუმცა ის პოზიტივი რომელიც შენშია ბევრი მინდა რომ იყოს ამარხზე კიდე უფრო ბევრი. ამარხზე იქნება კიდევ და კიდევ უფრო ბევრი. აა არტისტიზმი უშუალობა თვითონ გზავნილი როგორც გვაწვდი შენ სიმღერა შენ თავს. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უშუალო ხარ, უშუალო ხარ სცენაზე. მადლობა. იმდენად კომფორტულად გრძნობ შენ თვითონ თავს და იმდენად შენშია ეს მუსიკა და ყველაფერი რასაც აკეთებ, რომ დანაშაული იქნება შენ რო არის სცენაზე და არ იყო აი არაბედნიერებდე უამრავ ადამიანს. შენი შესაძლებლობები ეს არ იყო მხოლოდ აი ვოკალი და აი თავი მეგონა რომ მიუზიკლს ვუყურებდი რაღაცა. როგორ არ ცეკვავთო გამიკვირდა და იმდენად თვითონ არ ჭირდება რანაირი დახმარება იმდენად ცავსიაო რომ ვიღებ სიამოვნებას. აი უბრალოდ გიყურებდი და ბედნიერი გავხდი. მადლობა. ნათიამ სწორად თქვა რომ ძალიან მომიხცებოდა მიუზიკლის ტიპის რეპერტუარი. შეიძლება ეს სიმღერა კიდე ვერ აჩვენებს თავიდან ბოლომდე იმ შესაძლებლობებს რაც აშკარად გაქვს. ამიტომ რეპერტუარზე ვიფიქროთ. კაცების წვიმას სიმღერა დაგვიწუნე ეს? ანუ დათუნა. მომეტი შეგიძლია კიდე უფრო გვაჩვენო შემდეგ ტურებში. კი. კი. აუცილებლად. მაშინ ერთხმად კი. ეხლა ძერმიო ხელმო ყოჭებ ნიჭიერო გოგო მანახე როგორი აუ ძალიან მაგარი აი ესე რა აი ესე აი ესე მორჩი ველოდები შემდეგ ტურში მთელი გული დასული და მიყვარხარ კარგად გაგო ძალიან ვინერვიულა ეხლა ძალიან ნერვიულო არ მჯერა არა კი მჯერა მაგრამ თამაში და ორად აუ თუ მახსოვთ ეს არ მახსოვს. კარგად სიმღერაა. კარგი იყო. დაუბრუნდით.
გამარჯობა. გაგვეცანი? ბექა მირუაშვილი, იგივე გაბრიელ მიჩელი. საიდან ხარ? თბილისიდან. ეს არის შენი რეგისტრაციის ნომერი და გისურვებ წარმატებას. უღრმესი მადლობა. Ask you once, ask you twice now. There's lipstick on your collar. You say she's just a friend now. Then why don't we call her? So you wanna go on with someone to do nothing they used to do to me. I swear I know you do. Children growing, women producing, men go working some do stay. შესაძლებელია ძალიან გამორჩეული ხმარი მქონდეს, მაგრამ ჩემი ხალისი, ჩემი მუხტი, ჩემი ენერგია შესაძლებელია მოეწონოს იურის. ყოველთვის მინდოდა კამერასთან მუშაობა, რაც მთავარია. მომწონს, რაც დამყვა, რაც მიხარია, რაც მაბედნიერებს, ეს არის რეალურად. და ესეთი უცნაურია ზოგადად და ჩამდრევი. ცეკვა? Ну, ритмули ва, ცოტა. Это пластикური, მართალია, ჩემი ფიგურა არ მიწყობს ხელს, მაგრამ მიყვარს. To get is what you see. Oh, look at check with Mohedi. Of course. Gamechani, mashin ese gavagzelot. Gabriel Mitchell, igive Beckham Miruashvili. Gabriel Mitchell, ra unda gaketo dras. I'm going to sing. Okay, baby. Ooh. Cool. Oh, on stage. Let's rock. გამარჯობა. გამარჯობა. Gabriel Mitchell. გაგვეცანი? Gabriel Mitchell, იგივე ბექა მირუაშვილი. Wow. შე მე ველოდებოდი. Ooh, რატო არ თქვი? ეს ორი სათაური ძისფერი მთები. ანუ YouTube-ერობა მინდა. და ვინაიდან ეხა YouTube-ში უფრო მეტად უცხოელი მომხმარებლები არიან და მაყურებლები. ამიტომ მინდოდა რომ აი ადვილი გასაგები და ადვილი დასამახსოვრებელი ყოფილიყო მათთვის და ეს იქნება ჩემი სასცენო სახელი. ხო, მე ჩემ შულს ვეუბნები ხოლმე, იგივეს მეუბნება რომ ინგლისურად მინდა YouTube-ერობაო და ქართველებზეც ვიმუშაოთ ცოტა. არა, რა თქმა უნდა, ჩემს ქავერებში იქნება ქართული ვერსიებიც და ყველა ვარიანტი. ქავერებს ასრულებ, ანუ საკუთარი არა. ნათი ყოველას არა აქვს საკუთარი სიმღერები, ნათი. თუ იქნება რატომაც არა. დღეს რა შეგვისრულებ? დღეს შეგისრულებთ ჰავანას კამილა კაბელოშის. Camila Cabello, tu raquia im gogo, Camila Bababella. I bata da machine gisment. Okay. Midi aber gagwa otse ein esse. Davida, qvela tsego. Ai, rato moqtsotso mekitkhvit mere esati, ar ari saqareli. Havana nana. Ai me Schengen da tsvale. Ara. აშკარად სხვაგან დავიწყე, ხო? აშკარად. მოდი. ერთი წამით. სპეციალურად თქვენს რო არ დაიტანჯო და არც მე რო არ დავიტანჯო. ხო? შევამოკლე ეს სიმღერა. აჰ, დასნელაპარაკე. აბა, რა უკლეო. ძელი სიმღერები ძალიან ეზარება. ანუ ეხა ნერვიულობ თან შენ? არა, საერთოდ არ ნერვიულობ, იმიტომ რომ აი კონკურსის შეგრძნება საერთოდ არ მაქვს. ვიღებ სიამოვნებას და ვცდილობ რომ თქვენს მიიღოთ სიამოვნება. მიდი. Yeah. ამილა ბალაბელო თუ რა ქვია მაგას? ძალიან ყაყაფილია. You know? He got me feel like Woo! And then I had to tell him I loved him when I left him. Got me feel like Ooh. And then I had to tell him I had to go. Oh na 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 na. Es ara shemoklebuli versi. Havana, my heart is in Havana. Na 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 na. Davida. Ooh. Yeah. Beta. So
ორი გადაწყვეტილება მიიღე, ხო ხდები? Havana baby. Give me hands, give me hands. აჰა, შეხელები, აჰა, შეხელები. ესე იგი, უნდა გამოგიწყდე, რომ დათოს უნდა და გრძელი ვერსია უფრო. გრძელი სიტყვა მოკლედ თვითონ შაირი ამათ, კარგი, ამ ბიჭმა არის. აბსოლუტურად სწორი მესიჯი ქონდა, რომ ვიღებ სიამოვნებას და ვცდილობ, რომ თქვენს, ასე ვთქვათ, ასეთ კარგ და სახალისო მდგომარეობაში გამყოფოთ. ნამდვილად გამოგივიდა და მე მგონი მიზანიც ეს იყო, ასე რომ ზედმეტი შეფასებისთვისაც შენც არ დაგღლით და ჩვენც არ დავიღლით თავს. არც ერთი წამი არ დაუღლილო, არ მე ამბობ უსიტყვო არას. Okay, okay. ფიქრობ რომ უნდა ვთქვა რა, მაგრამ მადლობა ამ სიამოვნებისთვის. მე ვიზახი კი ის. უღრმესი მადლობა. მადლობთ რომ მოხვედი. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. მადლობა. Havana na na na.